მოგესალმებით. მე პირველ რიგში მინდა მივლოცო ყველა ქალბატონს და გოგონას დღევანდელი ქალების დღე. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენს გარეშე ჩვენ შედეგს ვერ დავდებთ. ჩვენ პირადი გამოცდილებას გაგიზიარებთ. ჩვენი კომპანია, რომელიც სახელმწიფო ტენდერებში იყო შესული 7 წლის განმავლობაში, ვერ დახურეს. 7 წელი ებრძოდა, ვერ დახურა ამ ხელა სისტემა და ეს არის თქვენი დამსახურება. იმიტომ რომ 65% ჩვენი გარე თანამშრომლების იყო ქალი, გოგონა და შიდა თანამშრომლების 95% იყო, ანუ შიდა გუნდი 95% შეადგენდა ქალები, გოგონები. ამიტომ იგივე მინდა რომ ჩვენ პოლიტიკაში გადავრთოთ. მე დიდი სურვილი მაქვს რომ რაჩელო მეტი გოგონა და ქალი შემოგვიერთდეს როგორც პოლიტიკურ პარტიის წევრად. ამ შემთხვევაში 5% შეადგეს მხოლოდ რატომღაც, ამიტომ ძალიან დიდი თხოვნაა რომ დარეგისტრირდეთ ქალბატონებიც, იმიტომ რომ თქვენს გარეშე მაღალ მწვერვალებს ვერ მივაღწევთ. რაც შეეხება გუშინდელ განვითარებულ მოვლენებს, მე მინდა პატარა ისტორიული მომენტები გავხსენოთ. ჩვენ გამოვიარეთ შევარდნაძის პერიოდი, რომელიც მე ვთვლი რომ ისტორიისთვის მინიმუმ საჭირო იყო და იმ კომუნისტური წყობილების შემდგომ მცირე წერტილად მაინც ჩანდით ასე თუ ისე შევარდნაძის გამო რუქაზე სხვადასხვა მიზეზებით. შევარდნაძის შემდეგ უკვე სააკაშვილის მოსვლა აუცილებელი იყო იმისთვის რომ ეს რეფორმები გატარებულიყო და ხალხს გარკვეული ილუზია მაინც მიეცა როგორი შეიძლება იყოს წარმატებული ქვეყანა, თუმცა მეორე უკვე ის რაც მოხდა არის ის გამოც გაუშვეგენი. ბიძინას მოსვლა აუცილებელი იყო იმისთვის რომ ჩვენ მიხვდარიყავით რომ არ უნდა ვიფრინოთ ოცნებებში და გაგვეულო ის სამწუხარო გამოცდილება რაც ჩვენ დღეს გამოვიარეთ იმის გარდა მილიარდებმაც კი გადაგვაგდო და ეხლა დრო მოდის ხალხის. ეხლა არის ხალხის მოსვლის დრო, ხალხის ხელისუფლებაში, სისტემაში შესვლის დრო. ხალხის ხელში უნდა იყოს ძალაუფლება. ეს არის შემდეგი ეტაპი და მე პირადად სხვაზე არ ვარ თანახმა. ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ის განული პერიოდი, რაც ხდებოდა ჩვენს თავს ბოლო 20 წლის განმავლობაში. როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ ზოგიერთი მწერთ რომ აქცია სატო არ უერთდებით, მე მინდა რომ ყოველთვის ჩვენ სწორი ნაბიჯები გადავდგათ. უშესდომო არავინ არის, მაგრამ უმრავლესწილად ჩვენ უნდა გადავდგათ სწორი ნაბიჯები და არ უნდა დავბოლდეთ ისევ. მე ვეწინააღმდეგები ამ კანონის მიღებას, იმიტომ რომ საქართველოსთვის ეს ჯერდ სრულებით უადგილო იყო და მეორეც ეს არ ჭირდება საქართველოს, იმიტომ რომ ჩვენი უდიდესი პარტნიორები აშშ და ევროპა ამაზე მიგვითითებენ. ან თუ ჩვენ გვინდა და ხალხის უმრავლესობას უნდა ევროპა, ესე იგი ეს კანონი არ გვინდა, იმიტომ რომ ევროკავშირი ამას მიგვითითებს. ნათელია, ამას ბევრი ჩაღმავება არ სჭირდება. მაგრამ ის რომ ჩვენ გავერთიანდეთ დღევანდელ ოპოზიციასთან, ის მიგვიყვანს დამარცხებამდე. რატომ? იმიტომ რომ გუში რაც მოხდა, ხალხი მართლა გულანთებული იყო იქ, ძალიან ბევრი დიდი რაოდენობა ადამიანებს მართლა სუფთა გულით მივიდა იქ, მაგრამ ლიდერშიპი არ ყავთ. ანუ სუსტია დღეს ოპოზიცია და უფრო სუსტდება ყოველდღიურად. რატო? მათი წარსულის გამო. ნუ დაგვავისტება რა ხდებოდა მიშას დროს. დღეს რაც ხდება ხო? შეადარეთ მიშას დროსაც ხდებოდა. მე რა თქმა უნდა არ ვამართლებ იმას რაც მოხდა და მე პირიქით ერთ რამეს გეუბნებით რომ ჩვენ აღარ უნდა დავბოლდეთ ამ ნაც-ქოცებით. ესენი ქმნიან ამ თამაშს, ესენი თამაშობენ ამ თამაშში და ისინი გამოდიან ამ თამაში ყოველთვის გამარჯვებულები. რატომ? იმიტომ რომ ეს თამაში მათი დაწერილია. ამ სერიალში ცხოვრებაში დავიღალეთ უკვე. ამიტომ დროა დასრულების, დროა ხალხის მართვის, ხელში აღების, ხელისუფლების მართვის. ეს უნდა გავაანალიზოთ, ამას არ უნდა გადაუხვიოთ. რამდენჯერაც ცდილობა ექნებოდა გადაუხვიოთ, გავაპროტესტოთ ეს. ყველამ გავაპროტესტოთ. მაგრამ ის რომ ნაციონალები მოვიდნენ ან ისევ ესენი დარჩნენ, ჩვენ ეს არაფერს არ გვიცვლის, ამის თქმა მინდა და ეს მინდა რომ მივიტანო ყველას გულამდე, ყველას გონებამდე. ეს არის თვით ტყუილი. ჩვენ გვირჩევნია რომ უფრო რთული ბრძოლით გენერალური დასუფთავება გავაკეთოთ, ვიდრე თავი მოვიტყუოთ და დროებითად რაღაც
ვაუ, რაღაც მივაღწიოთ იქ ემოციებით. შეიძლება შედეგის დავდო და არ ვიცი, მოვიდეთ სისტემაში, მაგრამ ეს ის მოსვლა არ იქნება, რაც ქართულ ხალხს და ჩვენს მომავალს ჭირდება. თუ ჩვენ გვინდა რეალურად რომ შედეგი დავდოთ, ხალხის გაერთიანება არის საჭირო. მე და პირდაპირ გესაუბროთ. მე ყოველთვის ვცდილობ რომ შევაციო ჩემი მოლოდინები, მათ შორის გეგმების მოყოლის დროსაც მე ვცდილობ პროგრამა მინიმუმი გაგიზიაროთ, იმიტომ რომ ისედაც ზოგიერთი იწერება რომ ეს ამას ვერ მივახწევთ და ასე შემდეგ. მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ გვაქვს რეალური შანსი, ვამახვილებ ამას ყურადღებას, შანსი რომ დავდოთ საკმაოდ დიდი შედეგი შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში. ამიტომ თუ ჩვენ დავიწყებთ მარცხნივ ან მარჯვნივ გახედვას, ეს დაგვაბრუნებს ისევ წარსულში და ვითამაშებთ სხვისი თამაშებით. მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ იმდენი სიბრძნე და იმდენი ძალა შინაგანი რწმენის დამატებით, რომ ჩვენ გავაკეთოთ ის, რაც არის გასაკეთებელი. ეს არის გენერალური დასუფთავება და სისტემაში ხალხის მართველობა. თქვენიც რო პარტიაც, რომელიც შევქმენი, არის თქვენ ხელში უკვე და ვინც გვემატებით, ყველას გექნება თითო ხმა და 2/3-ით ნებისმიერ დროს, ანუ უმრავლესობით ნებისმიერ დროს გადაწყვიტავთ, მე ვიქნები თავმჯდომარე ჩემს პარტიაში, თუ ვის გაუშვებთ, თუ ვის დატოვებთ, თუ ვის მიიღებთ. ესეთი მიდგომა მჭირდება. მე მინდა გაგახსენოთ სააკაშვილი რა შვებოდა. ყველა კანონს ირგებდა თავისთვის, რომ ძალაუფლება ქონოდა მას. ესენი რა შვებიან? იგივე საკეთებენ. ჩვენ კიდე სხვა რაღაცას ვაკეთებთ. ჩვენ გვინდა რომ ხალხზე მოვარგოთ კანონები. დღეს რაც ხდება, ისევ ეს აქციები, ამდენი საუკუნე გადის, ისევ ეს აქციები რუსთავოზე, ისევ ეს თვალების დათხრა, ისევ ეს თავისივე ხალხზე ძალადობა. ეს აქციები დასრულდება, როდესაც ჩვენ გვექნება რეფერენდუმის ხელმისაწვდომობა. წარმოიდგინეთ, ესე ზიხართ სახში, არ მოგეწონათ რაღაც კანონი, უშვებ შეცდომას მართველი პარტია, თქვენ უბრალოდ ინტერნეტში შედიხართ, კომპიუტერში, MyGoG-ზე, სახელმწიფო ვებგვერდზე და თქვენ აცხადებთ რეფერენდუმს ერთი კლიკის პრინციპით. შემდგომ ხალხი გიერთდებათ ძალიან კომფორტულად და ცხადდება 200,000 ხელმოწერის, ელექტრონული ხელმოწერის მარტივად ყველაფერი. ეგრევე ავტომატურად ეგზავნება პარლამენტს და პარლამენტი ვალდებულია უკვე აიღოს განხილვაში და გააუქმოს ან გაიწვიოს ის კანონი, რომელიც მიიღეს. ამიტომ მე გთავაზობთ მომავალს, მე გესაუბრებით ყოველთვის იმ პოტენციალზე, რაც საქართველოს ნამდვილად აქვს და არც 1% არ ვაჭავება არც ერთ ჩემს ვიდეოში. ამიტომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ დიდი მიზნებისთვის.